ჩვენ ბენეფიცი არის ლაშა გიგაურის გამოსახლება ჩანიშნული არის ხვალოზე სამთებელას 11 საათზე. ჩვენ მივიმართეთ სასამართლოს გადადებასთან დაკავშირებით. დაეწერა ერთ-ერთ კონკრეტულ მოსამართლეს, თუმცა დღეს დილით ვიგებთ, რომ მოსამართლის ჩანაცვლება მოხდა და სულ სხვა მოსამართლემ განიხილა დღეს ჩვენი განცხადება, რასაც მივიღეთ უმარი გამოსახლების გადავადებასთან დაკავშირებით. არსებობს ბევრი კითხვის ნიშანი, თუ რატომ მოხდა მოსამართლის ჩანაცვლება. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს სამართლებრივი საფუძვლები გადადების, რადგან მიმდინარეობს კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით სისხლის ეს გამოძიება და არსებობს ასევე პროკურატურის მიმართვის საფუძველზე ხადახის დადების თაობაზე ამოძრავ ქონებასთან დაკავშირებით, რადგან არსებობს ეჭვი გონიმული, რომ ეს უძრავი ქონება დანაშაულებრივი გზით აქვს მოპოვებული კერძო მეროშეს. თუმცა ამ ყველაფრის გათვალისწინებით მაინც ჩვენ დღეს მივიღეთ უარი გამოსახლების გადავადებასთან დაკავშირებით.